Da, ჩვენ შეხვედრა გქონდა ახალგაზრდულ პარლამენტთან, ახალგაზრდების ჯგუფი იყო მოსული, გავგაცნეს თავიანთი საქმიანობის შესახებ, ასევე მათ აინტერესებდათ ჩვენი საქმიანობის შესახებ ინფორმაცია, თუ რა მიმართულებით მუშაობთ. Ჩვენ აუხსენით მათ, თუ რა მიმართულებით მუშაობს სამინისტრო, რა საქმიანობებს ანხორციელებს, როგორ ახდენს დაგეგმას, როგორ ახდენს პრობლემატიკის აღწერას და შემდეგ მათ გათვალისწინებას და გადაჭრას. Ჩვენ მათ აღუთქვით ყველანაირი მხარდაჭერა, თუ ისინი ჩაერთვებიან მაქსიმალურად და რეგიონების მასშტაბით სხვადასხვა პრობლემების შესახებ ჩვენ შეგვატყობინებენ, იმუშავებენ თვითმმართველობებთან. Ჩვენ შეგვიძლია რომ გავითვალისწინოთ მათი მოსაზრებები, რადგან სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა გამჭვირვალობა და რაც შეიძლება მეტი მოქალაქის ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Შეხვედრა იყო ძალიან ნაყოფიერი. Ჩვენ ვისაუბრეთ კონკრეტული თანამშრომლობის ფორმებზე. Ახალგაზრდულ პარლამენტს აქვს ინიციატივები, საკანონმდებლო წინადადებები, რომელიც გვინდა რომ შევთავაზოთ საქართველოს პარლამენტს და გვინდა რომ მანამდე რეგიონული სამინისტროსგან მივიღოთ კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები. Აგრეთვე ჩვენ სამინისტროს შევთავაზოთ კონკრეტული პროექტები, რომელიც გვინდა რომ ერთობლივად განვახორციელოთ. ზოგადად, ახალგაზრდული პარლამენტის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა რეგიონული განვითარება და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ, მართავთ შეხვედრებს რეგიონებში, ხვდებით ახალგაზრდებს, ვეცნობით მათ პრობლემატიკას და ჩვენ ამ მიმართულებით აუცილებლად თანამშრომლობთ სამინისტროსთან და გავაცხობთ იმ კონკრეტულ საკითხებს, რომელიც არის პრობლემატური საქართველოს რეგიონებში.